ათი დღეა ყველა სახის კვების ობიექტმა მუშაობა განაახლა. Კერძო სექტორს კონკრეტული რეკომენდაციებისა და წესების დაცვა უწევს, რაც დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული. Ზოგიერთ კვების ობიექტში მომსახურების საფასურიც გაძვირდა, რაც მენეჯმენტის თქმით პროდუქტებზე ფასების ზრდას უკავშირდება. Ქალაქში არის ისეთი ობიექტები, სადაც ფასები ჯერჯერობით არ მომატებულა, თუმცა ამ სექტორისთვის გაცემული რეკომენდაციები და მითითებები გარკვეულ დისკომფორტთან არის დაკავშირებული, როგორც მენეჯმენტისთვის, ისე მომხმარებლებისთვის. Ușualot, cafe ascultă, comprezi, n-a fost alian de dizara. Dimitorom, uzan mazari producte, israț, mkonda da ușat, ho, da, mașie, mumara gebuli, es producte, da, mrcea, rumesat, ori tu izgam malu, bași, rad cum am da, vada ca uvida, da, es producte, garda producte, es producte, mere, tau da nu da mere, da, da, se gaha ketebda, albat, oila, ce mta producte, gazuri, da, magram, am producte, gazuri, cam uițuia, iman rom, დაემატა სადეზინფექციო ხსნარების ხმარება, დაემატა ეს თერმოსკრინინგი, პირბადეები, თვითონ მიმტანების ეს აღჭურვილობა. თავდაპირველად ერთ-ერთი სირთულე რაც იყო, ეს იყო, რომ კლიენტებში დაგვეცვა ეს წესები, ანუ რომ პირბადეებით რომ შეიძლება და შესვლა და მაგის გარაშე რომ კანონით იყო აკრძალული რომ შესულიყო და ჯარიმებს რო იყო საკვლაპარაკი, იყო რამდენიმე დაბრკოლებები, მაგრამ დროთა განმავლობაში თვითონაც გაითავისეს და უკვე თანაც ხდებოდნენ როგორ უნდა გაეკეთებინათ. Გაზრდილი ხარჯების პარალელურად არსებული რეკომენდაციებისა და წესების შესრულების მონიტორინგის შედეგად ქვეყნის მასშტაბით შემოწმებული 26 რესტორანიდან შრომის ინსპექციამ 16 მათგანი 10000 ლარით დააჯარიმა. შრომის პირობების ინსპექტირების სამსახურში აცხადებენ რომ ქვემო ქართლის რეგიონში გეგმიური მონიტორინგი ჯერ არ დაწყებულა და იმედოვნებენ რომ რეგიონში არსებულ კვების ობიექტებში რეკომენდაციები ზედმიწევნით იქნება დაცული. Როგორც ინსპექტირების სამსახურის წარმომადგენელმა ღია ეთერთან აღნიშნა, ობიექტებს სანქციების დაკისრების შემთხვევაში მისი გასაჩივრების შესაძლებლობაც აქვთ. 10 დღიანი ვადა აქვთ გასაჩივრებისთვის და თუ კი ჩათვლია რომ არასამართლიანად ან არამიზანმიმართ არა გამართლებულად მოხდა მათი დაჯარიმება, შეუძლიათ გაასაჩივრონ შესაბამის სასამართლო ხელისუფლებაში და ნუ სასამართლო გადაწყვიტავს რამდენად სამართლიანად იქნა მიღებული. დაანჩენი ჩვეულებრივი ადმინისტრაციული სამართალწარმოების პროცესი გაგრძელდება აი ამ ობიექტების დაჯარიმებასთან დაკავშირებით. Recomandațiile და წესების დარღვევისთვის დაწესებულ სანქციებს აკრიტიკებს რესტორნების ასოციაცია. Ასოციაციაში ფიქრობენ, რომ ობიექტებს პანდემიის პირობებში დიდი ფინანსური ზარალი მიადგათ, რის გამოც დაწესებული სანქციების გადახდას ვერ შეძლებენ და სახელმწიფოს მონიტორინგის ფორმა ბიზნეს სექტორისთვის არაგონირული და მიუღებელია. Რეალურად ეს რესტორნები უბრალოდ დაიხურება, მათ არანაირი შანსი არ აქვს გადაიხადონ ეს ჯარიმა. Და თუ ფართო ჭილში შეხვდათ ამ საკითხს, უბრალოდ წარმოუდგენელი არის შეუსაბამობა იმ მოქმედების, რაც ამ ორგანიზაციამ ჯანდაცვის შრომის უსაფრთხოების სამსახურმა განახორციელა. Კერძო სექტორის ხარჯების ზრდაზე ყურადღებას ამახვილებს ევროპული საქართველოს წევრი ნინო იმედაშვილი. ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენელი გამოსალას ბიზნესისთვის გადასახადების შემცირებაში ხედავს. რუსთავის საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან ამირა ჯანჯღავა აცხადებს, რომ ბიზნეს სექტორს მოსამზადებლად საკმარისი დრო ჰქონდა და ეკონომიკურ საქმიანობაში ისევე როგორც ყველა სფეროში მთავარი პრიორიტეტი ადამიანის ჯანმრთელობას ენიჭება. Ხელისუფლების მიერ დაწესებული რეგულაციებით გაუძურდა ფუნქციონირება, რადგან ჩამონათვალში პროდუქცია, რომელიც ხელისუფლება ბიზნეს ფუნქციონირებისთვის უწოდებს დეფიციტშია და გაძვირებულია, მაგალითად ერთ-ერთი ესეთი არის ერთჯერადი ხელთათმანები და გახსნისთანავე ხელისუფლება მის ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ სეგმენტს სარესტორნო ქსელს ძალიან მაღალი ფინანსური ჯარიმებით ასანქცირებს. ეს ძალიან მძიმე დარტყმა იქნება, იმიტომ რომ აქტიურობა ისედაც შემცირებულია. მიმაჩნია, რომ საკანონმდებლო ორგანო ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღების დროს, რაც კონკრეტულ შემთხვევაში გულისხმობს გარკვეულ შეზღუდვებსა და რეგულაციებს, ხელმძღვანელობს ორი მთავარი მოტივი. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის ორი სიცოცხლე, ერთი ადამიანის სიცოცხლე და მეორე ეკონომიკური სიცოცხლე. და ზუსტად ამის სინთეზირება ხდება ამ რეგულაციების ფონზე. ჩვენ მაქსიმალურად უნდა გავიგოთ ის, რომ არა გონივრული, დროული, ეფექტური შეზღუდვები თავის დროზე შეიძლება უფრო რთული ეკონომიკური მოცემულობის წინაშე აღმოჩენილიყავით. მე მესმის, არის გარკვეული დისკომფორტი, თუმცა ისევ და ისევ ეს იქიდან და იმიდან არის გამომდინარე, რომ ჩვენ შემდგომი გართულებები ავიცილოთ თავიდან. იმ ფონზე, რომ რესტორნებსა და კაფეების გარკვეულ ნაწილში მომსახურების ფასები გაიზარდა და ეპიდემიოლოგების რეკომენდაცია საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში წასვლისგან თავის შეკავება, რუსთაველებს კითხვით მიმართეთ, დადიან თუ არა ჩვენი თანამოქალაქეები რესტორნებსა და კაფეებში. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობა კვების ობიექტებში სიარულისაგან თავს იკავებს. რომ გითხრათ, სარგებლობთ თუ არა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებით?
Ara, arsebru, ara. Restreobit eseti sigi situacia, tumca, nu me dzirta da arsargebulo pisedats. Ara, arsargebulo. Ubrald me titon ar minda, am shekhnili vitarebis gamo tore ise konkretuli arferi. Jorjorobit ara. Ubrald taws vitsao. Ar var da interesebuli da tanats pandemiis pirobebshi gansakutrebit. Pasebis srsta ki agen sheinishneba. Ametavsa diskomfortan ari dakavshirebuli pirvadit razi khar. Khoda sva restoranebisa da kafebis menedjmenti biznesis gazrdil ხარჯებს განსხვავებულად უმკლავდება, თუმცა ის ფაქტი, რომ პანდემიამ კერძო სექტორი დააზარალა, ამას ყველა მხარე ერთსულად იზიარებს. ქვეყანაში 8 ივნისიდან ყველა ტიპის კვების ობიექტია გახსნილი. შესაბამისად, როგორ გაუმკლავდება ბიზნესი პოსტკრიზისულ პერიოდს, ეს ხანგრძლივ პერსპექტივაში გამოჩნდება.